მოგესალმებით ძვირფას ტელემაყურებლებო, ჩვენ კვლავ გიწვევთ ერთულოვნების სალონში. დღეს ჩვენი სტუმრები არიან ნიქოზისა და ცხინვალის მიტროპოლიტი ისაია ჭანტურია, ქალბატონი თამარ ნუცუბიძე, იგი გახლავთ ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, დასავლეთ ევროპის ლიტერატურის სპეციალისტი, და ბატონი შოთა მათითაიშვილი, ახალგაზრდა ისტორიკოსი, რომელსაც დამთავრებული აქვს ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ჩვენ გსურს ვისაუბროთ ისეთ საკითხზე და ფიქრობთ, რომ ეს აქტუალური და საინტერესო საკითხი იქნება თქვენთვისაც, როგორიც არის ეკლესიაში სიარული ადამიანისა, ეკლესიური ცხოვრება. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი საზოგადოების ნაწილი უკვე შეუდგა ეკლესიურ ცხოვრებას, ისინი დადიან წირვალოცვაზე, ამობენ აღსარებას, ყავთ მოძღვრები. ნაწილი კეთილგანწყობილია ეკლესიის მიმართ, აქვს სურვილი, რომ დაიწყოს ეკლესიაში სიარული, მაგრამ ჯერ რაღაც აფკოლებთ. არის ასევე საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც რაღაც მიზეზების გამო ვერ ან არ მოდის ეკლესიაში, ან თვლის, რომ არ უნდა იაროს ეკლესიაში, ან ფიქრობს, რომ რაღაც პრობლემებია, რაღაც მიზეზებია, როდესაც ეს მიზეზები აღმოიფხვრება, პრობლემები გადაიჭრება, მერე უკვე შეძლებს იგი ეკლესიაში მოსვლა. ჩვენ ბუნებრივია სწორედ დღევანდელ ჩვენ საუბრისას გსურს, რომ ნაწილობრივ მაინც ჩვენ თვითონ გავერკვიოთ ამ საკითხებში, რა უშლის მაინც თანამედროვე ადამიანს ეკლესიაში მოსასვლელად ხელს. და რა განსხვავებაა თქვა იმ პერიოდსა და თანამედროვე პერიოდში? ჩვენ როგორ მოვედით ეკლესიაში იმ დროინდელი პერიოდის ახალგაზრდები და თქვა დღეს როგორ მოდიან ადამიანები? მაშინ რა იყო სირთულე, დღეს რა არის სირთულე? მაშინ რა უფრო მეტად იოლი იყო და დღეს შეიძლება ისე იოლი ის აღარ არის? საერთოდ მე ფიქრობ, რომ რაღაც ეს ეკლესიის სიახში მოსვლა, უფალთან მოსვლა, საერთოდ ეს ყოველთვის რაღაც ერთი პროცესი არის. ქრისტედან მოყოლებული რაღაც ყოველი ადამიანი, თითოეული კონკრეტული ადამიანი თვითონ მიდის, ესე ვთქვათ, და რაღაც თავის სირთულე ამას ყოველთვის ახლავს. ანუ უფალი კი მოვიდა ამისთვის, რომ ყოველი ადამიანი მოიძიოს და თითოეული დაკარგული ცხვარი დაბრუნება და პოვნა დიდი სიხარული არის ეს იმ თავითვე. ყოველი ადამიანი ალბათ თავისი განსაკუთრებული გზით მოდის და რაღაცა უნდა შეხვდეს, აი ამას, რაღაცა იმ ჭეშმარიტებას, იმ მარადიულს, რაღაცას, აი სიხარულს, რომელიც არის მომზადებული მისთვის, ამის შესაძლებლობას ალბათ ისე არ დატოვებს უფალი არავის, მაგრამ რაღაც თავისებურად ნაბიჯ-ნაბიჯ თვითონაც მიდის ადამიანი ამასთან. და მეორე მხრივ, ხო, აი ეს დანიშნულოვანი არის, რომ ეს მაგალითები, ვინც ამ რაღაცას იკეთეს ფლობს, ესე ვთქვათ, რომ მასში დაინახო აი ამ სიკეთის ნაყოფი, ესე ვთქვათ, ის სიხარული, ის რაღაც სიკეთე, სიყვარული, რაღაცა რომ ეს რეალში გულისხმობ თუ გრევლის გარეთ ყოფ მოწმე საზოგადოებაში, მოწმე ადამიანებში და თვით ასული ევროპიელებში და საერთოდ რეალში, რა თქმა უნდა. ნამდვილად დაი როცა მე თვითონ როცა პირველად ხონდა ესეთ შეხები, ან მორწმუნეებს როცა შეხვდი მე, ეს როცა აბიტურიენტი ვიყავი და ემზადებოდი სამხატვრო აკადემიისთვის, მაშინ მათ ძალიან კეთილად მოიხსენიებ, მადლობელი ვარ მე მათი, მაგრამ რაღაცა და იმახსოვს, რომ ჩვენ ქონდა ესეთი კამათები, ვცდილობდი რომ დაემტკიცებინათ ღმერთი არსებობს და ნუ ვერაფერ ვერ მიმტკიცებიდნენ ამას და ნუ მე მეთხოვეს, რომ ერთხელ აი იქნება წამოხვიდე და შენ თვითონ ნახო. მეც ვერ მიმტკიცებდი, მეც ძნელია ძალიან, ძნელია ძალიან დაუმტკიცო ადამიანს ახლა ღმერთის არსებობა თუ არ არსება თვითონ თუ რაღაც არის ეს და ამიყვანეს ესე მომ ტაძარში. და პირველად ვიყავი მაშინ აი ამ ლოცვის დროს, ჩემთვის უჩვეულო ჟამი იყო ესა, ლოცვის დროს ტაძარში ყოფნა და რაღაც უხერხულად გრძნობდი თავს და ნუ უხერხულობის დროს არ იცი ადამიანმა ხელები საწაიო და ამ უხერხულობისგან მოკლედ აბრიქეთ ჯიბეში ჩავიწყე ხელები. ჩემი მანქანაკი მეუბნება, რომ ალბათ მეწერო ეს ხელები ჯიბეში არ შეიძლება ჩაიდეს. ამოიღე ახლა საწავიღო ისე უხერხულად უზნობ თავსა, ნუ ავე და დავდექი ისე დავიჯვარებინე ეს ხელები. ახლა ისევე მეწევა არ შეიძლება ეგრევე. მე ახლა ჩამოვშვი ხელები და უკან დავიწყე ზურგზე. ესეც არ შეიძლება ხო და მე შევა რა თქმა უნდა როგორ გავბიგენეთ ხა. უნდა ხელები ჩაუშალე, ისე უნდა დადგო და დავდექი ესე მრავალ. ალბათ დიდი მარხვა იყო და მამაოჩვენო ითქვა ალბათ იმ დროს და ყველა მუხი მოიყარა და ერთი მედგა ვარ ფეხზე მხოლოდ. და ეს ისე მეწევა რომ ეჭკოდა ერთი ასეთ შემთხვევაში.
გასაწყიშ. იმის მერე კარგახანი არ შეცვლა ეკლესიაში, დიახ. მე მეცა შეცვლა. კარგახანი. მაშინ აი თქვენ ბძანეთ რომ ესე იგი რაღაცა იყო ესეთი იდეოლოგია, ესეთი განწყობა და ესე კლიშეები გვიჯდებოდა მე. სტერეოტიპები გვიჯდებოდა, როგორი არის მგდელი, როგორი არის მორწმუნე და ეს მე ამის მოშორება გამიჭირდა. მე ეკლესიაში უკვე მოვედი, წმენა მომეცა, ესე თავიდან რაღაცა ესეთი ღვთისაგან მასასასწაულებრივად მომეცა წმენა და მაგრამ აი ეს რომ მომეშორებინა ეს კლიშე და თქვათ ეს ჩემს წარმოდგენაში მგდელი არ ყოფილიყო ის რაც მე კინოებში მენახა ან წამეკითხა რა. ამას გარკვეული დრო დაჭირდა. აი ვიცოდი რომ ადამიანი სულ სხვა იყო, სხვა მგდელი იყო, მიყვარდა მთელი სული და გულით განწყობილიყო, მაგრამ ხანდახან ის მახსენდებოდა, ძველი წარმოდგენები მახსენდებოდა. ანუ რაღაც ეს სირთულეები მაშინ იყო, მაგრამ თქვენ აი სწორად რომ ბძანეთ რომ სამაგიეროდ იყო მაშინ რა. ეს უკვე ეს იდეოლოგია იყო აბსოლუტურად დისკრედიტირებული, ფაქტურად ამას არ ქონდა რაიმე ესეთი გავლენა ადამიანებში, სერიოზული გავლენა. ამიტომ ყველაფერი ის რაც მათ რასაც ისინი გვასწავლდნენ ჩვენ რაღაც უკვე ეჭვი წვევდა. აი მაგალითად მე გულახდილად გეტყვით რომ პირველი ეჭვი მე ღვთის არსებობაში გამიჩნდა ისეთი წოდის ათეიზმის ლექციაზე უნივერსიტეტში როგორც მე თვითონ ათეისტი ვიყავი. მაგრამ როდესაც დავინახე რომ ეს სისტემატური სახე აქვს ამას სწავლებას, იდეოლოგიის დარგშია ეს აყვანილი, ლოგიკურად ესე ვიფიქრე რომ რადგან ესენი სულ ყველაფერს გვატყუებენ. მე იმ შემთხვევაში მე მიმაჩნია რომ ეს იყო სულ ტყუილზე აგებული ყველაფერი. ხომ არ არის ამ ტყუილის გაგრძელება ეს ათეიზმიც? ანუ რატო გვასწავლიან ჩვენ ათეისტებს თუ კი ეს მართალია? და პირველად მაშინ დავეჭდი, მაგრამ ეს დაეჭება არ ნიშნავს იმას, რომ უცბად ხდები მოწმუნე თქვენ ბძანეთ, რომ მეც რაღაცას მიხსნიდე მე მოწმუნე ადამიანები, მაგრამ ეს ასე ადვილი არ იყო. ამიტომ ეს სირთულეც იყო, მაგრამ სამაგიეროდ იყო რაღაცა სხვა კიდევ. რა ეს ამდენი ხანი სულიერი შიმშილის შემდეგ უცბად ამას იღებდი და დიდი სიხარული მოდიოდა და მე ესეც ასეთი რამეც მახსოვს. მაგალითად უნივერსიტეტში სწავლობდი, აი ჯავახიშვილის უნივერსიტეტში სწავლობდი და ეკლესიაში რო დავდიოდით, ესეთ საუბრები მახსოვს, რომ აი იმ ფაკულტეტზეც არის ერთი მორწმუნე, ვთქვათ, ერთი ეკლესიური, აი მეორე ჩვენ ფაკულტეტზე ორნი არიან. დღეს უკვე სხვა ვითარებაა, სხვა სირთულებია. დღეს არ არის ახლა დევნა ეკლესიისა, მაგრამ ის რომ ახლა არა ეშმაკი აღარ მოქმედებდეს, რა თქმა უნდა, ამას ჩვენ ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ეშმაკი მაშინაც და დღესაც ცდილობს, რომ ადამიანები ან არ მიუშვას ეკლესიაში, ან უკვე იმყოფი ადამიანები იქიდან გამოიყვანოს და დღეს არის სხვა საცდურები და ეს საცდური არის ის, რომ რაღაცა თანამედროვე ცხოვრება ზოგიერთ ნაწილს თავაზობს რაღაცა ცხოვრებისადმი, ჰედონისტურ დამოკიდებულებას, რაღაც მომხმარებლური დამოკიდებულება, თვითონ მოასწრონ ამ ცხოვრებაში. დღეს არის უკვე მრავალფეროვანი ისეთი შეხედულებები, ინტელექტუალური სისტემები, რელიგიური, სხვა რელიგიური სისტემებიც, რომლებიც ადამიანს უკეტავენ გზას თითქოს ეკლესია. ყოველ შემთხვევაში საზოგადოების ნაწილს უკეტავენ და აი ხა აი ეს ირთულეა. მაშინ ცოტა იყო ძალიან ლიტერატურა, თქვენ ბძანეთ სახარების თაობაზე. მე შევჯახებია რა პრობლემას. მაგრამ ცოტა იყო, რამოდენიმე წიგნი იყო და იმ ყველა წიგნი მქონდა, რა ჩდებოდა ხოლმე. ეხა ლიტერატურა არის მართალია, ხა ხარისხი ცალკე თემა ამ ლიტერატურისა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ლიტერატურა არის, მაგრამ არის ბევრი სხვა ლიტერატურაც, რომელიც უწევს დიდ კონკურენციას. კონკურენციას არა, პირდაპირ თქვათ ებძვის ეკლესიას ან ირიბათ ებძვის და ასე შემდეგ. აი თქვენ რას გეტყოდით ხალბატონთან? დიდი მადლობა მოწვევისათვის, რომ ამ გადაცემაში ვიღებ მონაწილეობას, იმიტომ რომ მართლაც მნიშვნელოვანი პრობლემა არის და მართლა პრობლემა არის დღესაც, მიხვედებათ იმისა, რომ დღეს ეკლესიის კარი ღია ნამდვილად გაგებით სწორედ და მართლაც სავსე ეკლესიები და ჩვენ და სასიამოვნოდ მართლაც ახალგაზრდობაც ძალიან მართლა ბევრი არის და არა ისე როგორც აი თქვა ჩემს ბავშვობაში. ეხლა მე ვფიქრობ, ერთ-ერთი პრობლემა რომელიც არის, ნუ ბევრი აქვს, ეს ღრმა დასახსნელი საკითხი, ესეთი ძალიან ზედაპირულად ამაზე ძალიან ძნელია სრულყოფილად პასუხი გავცეთ, მაგრამ ეს იყო რასაკვირველია, საბჭოთა მემკვიდრეობა ის რაზეც თქვენ საუბრობდით, რომელმა ძალიან დიდი დარტყმა მიაყენა სწორედ აი ამ სისტემას და მას ებრძოდა, იმიტომ რომ უნდოდა რომ ხალხი გამოეგლეჯა ეკლესიიდან, ეს ოპიუმიაო რომ ამობდნენ ბოლშევიკები, რომ ადამიანი უნდათ რომ გააბრუნონ და ეს სამდელოება თქვა თავის ასარგებლოდ გამოიყენოს ადამიანი, გაბატონებული კლასები, დიახ, დიახ, დაიმორჩილოს და
Ya da imurçiluna seda. Ama nimuşa var, sıkıta şöyle, simuşa var. Da işte şimdi gamı yıkar, umurali sobam, rasa kurveliye, muhek zamis, gavlenis kuşas. Magam garda gamis aru gavlenis kuşas, muza alternatifa ça ari koç, etim dena daingra sistema. Da, mesela mi davet koğar Roma, da tuğun sasa ulamu gresene bazalne kargatom. Esi ko titi burji, ganatle bi titi burji ko eklesia. Es işte titi armadgenle bi avda, nu arvela para kepskobiza. Titon sakartvelos, vinci titi sakartvelos istoriya, esim halgaza istorikosi aris. Այսիս կարգատ մանաս ալբատ դա ռում հած արումատ գելիպի կավտա դա այս որետայի մի դակ իտևս պոտոյեբի արսեբովս, առաջուլիպրի պոտոյեբի արսեբովս դա խանախանի բեջտեպակ իտեց այկլեսիո ժուրնալի Այդ գանդրում մի վեր վիճերեպ, մի միսի ախսնիլի արմակ ամա ոպիլեպս է, սասոլ երոպ երզի ադղես լապարակերում, մի մաս ուսում շեք իտկոս մաս առապրիս գացե մաշում, այս որետի կիտան մոտիս ես որոմ շիարգիա, արգատ շիարգիա, սասացուլո, դեղ գացղ է ճաճրի, դեղ մողթա գավուցխով է բա սազոգադով է բասա դա էկլեսիա շորիս, ծալկ է իղող էկլեսիա, ծալկ է իղող սազոգադով է բա, ապսոլուտ որատես իղող գանցալկո է բոլի, դա այ ոճախեպ մա իմ պետիոդիս ոճախեպ մա ճերկի դերում լից այ մեծխմետ սավուկունդյան մուդիոդազոգ Ոջախի աստավլիտա, իս ոջախի իկո միսի սուլի էրի աղմձերը, մե բետմա գամիղի մադավ թուված էկլեսիոր ոջախշի դավի բատե, դա այդկոն ամբով ետեխարում արիկո բիմլի է բիտա, այդ չվեն ոջախշի է, մե դավի բատե դա այս էթի այ ունիկալորի գամոցեմի բի այս ասեթի Նյու Յորքի դապծերիլ ես արի Սախարեբա Մարկոսիս ես արի Յոհանեսի դա սխաց կունտա սախշի ասեթի ռոմելից չույն գվետո դա ես այմաս ռող որպեղ չի են բավշովա մագլոնդելա ռոմ այդ դա սես սուլ է դու լոգին դա ես այսեթի գացրեցիլի արիս ասեթի մակ դա Ama zana dedi rolü ita maşın da. Çin mi gobre bir amobden? Çin haru itsodi, tu ay ogmerti, tu ay saçiro yu o. Çin ne saru itsodi? Çin ehla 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 gavi getum turme saçiro opila. Ehla itsiyan. Magram. Ay main sarmodi. Zay ari na çin garşe mos oretay çin stau başi çin zek pro ahla gazde biz u pro pro sebi zari arum ne biz. Da çin ehla mem goni şe tahme bule bi var turm sau brobt murtzmone. Mrev murtzmone adamiyan ebze alba. Taram tor murtzmone adamiyan ehla imdenat gasagebi. Ahoy se xat çin tu sent eresu aradi. Magram. Ay Tuhan sorun zaten. Murtumunu. Ara sen de so ara ara. Ho ara. Am şimdi tuhaf şey yapmam kolka tuğ kadem sen başı çün büyük bir zat om. İsa burada zaten so ho ara. Sen gülüyor. Ruh çün tarafımda kadem kadem büyük olan otağı. Sen gülüyor. Magram. Meras mı yapıyor? Murtumunu arız dar modis. Ayak dike bas hak etkisi tara. Rom sazu kadu eba. Arız ra. Ekresiyuri. Tuhaf gaçta aseti tsneba. Ekresiyuri. Da murtumunu. İsa babso. Me murtumunu var. Մե սատաց վիլոցեպ ես չէ մի նեպա, մե մինտա սախշի վիլոցեպ, մինտա ուտկատ ասետա, մե առարյա ուծելի բել էկրեսիաշի շեվիտ է, ան ավդես շուամավալի, ան մոզուղարի, մե առ մինտա մոզուղարի, եխա մոգսել մոզուղարի առասեպով դա, մրևլի առասեպով դա, ռոգորդ կեն բրձանետ, ասի ագզալուրիս կի եղոմ մրևլի զա մոզուղարիս օպնա, դա սարտոտ էկլեսիաշի առաբի, ռամդենի մե սամի, ո սամի ուսխի կացի դգախոմ է մե մախսոզի դա սենտաց վեղավի խոմ է ստորետ միսի ուզմի դեսովա դավիտ մե խութիս մստես մախսոզատ օպասում, կարնախով դա, ծիտոնստիկ հարոսնեպսած, կարնախով դարում ռագայեք է տեպին ատոմ ծադի մարջունի մարձխին վեղ ես մոմացոտ է չում, ատոյում եղ իս մոտ այդորով սուսամի ադամիանի իտ գատ այսետի եկ հոյ եկլեսի աշեղորաղծ, կանսակ ուտրեմ պուլի դա։ Այն մակլած մի գամով վիտղոտի մարխվա, ռարիս մարխվա, սանան Իսետ նայրատ իղ որեն ամարխույս դրոս, հաղաց նայրատ պլիանատ այս սուլի էր է բաշի գադա սուլ էպի, թու սաճմելի, մատի իղ, իսետ իմ ծիր է սաճմելի, դար հաղաց, արվիցի, մի ասեմ ես մոտա, բևրի արես իսետի իրաղացա մոմենտ էբ իրոմելից այդ ադամիանց ուշլիս խելսրում այդ էկլեսիաշի շեպիտես։ Դա ռասակուրվելի է, մե միտակ իտևտքվա ռամ դարոստամսացությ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 
ulutuş var arayası. Ay, me fikro prom kanda kan, ekimsat şöyle adam yani dağup olsa bir çeşit dimesit var mı da bir xmaruda, aseve sasuluyor bir sasumeli arayı mı süs mumzade bolu. Tak ide bir tut oya kada arga vakzade şimdek süt var bir tetek de ahal gazda, sasumeli kayramız kuytuş. Rum, me şimdi kutu eti ahal gazda mama o, tres şimdi kutu ya tremandol tres şimdi kutu da. Zalim mesela ona misip asuk mitra, istit kapatın tamar, rogoris tuli amrevli tres, istet şek etrobs mazleven, me ara var mızat, eha ona bevri vis avlo. Ես ուղղակի արգի նշանია ես მიხვდა რომ იმ შეკითხებს ის ვალდებულია რომ პასუხი გასცეს და ერთმა მითხრა მე შეკითხები მიესი და мамаო მეუბნება შვილო ასე ინება ღმერთმა და დაამთავრა მე ეს არ მაკმაყოფილებს რა შეიძლება ღმერთმა ასე ინება მე მინდა რომ ის მან ამიხსნას ეს აბრკოლებს ანუ მეტი განათლება მეტი ციგნიერება არის საჭირო აი მისი უწმინდესობა რასაც ყოველ დღე ეუბნება ჩვენ სტუდენტებს ცოდნა ფართო რა შეიძლება ფართო ცოდნა და აზროვნება ატონო შოცა თქვენ რას გეტყვით? პირველში მადლობა, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. მრავალი საკითხი წამოიჭრა, თვითონ ეს თემა არის ჩვენ თანამედროვეობაში, დღევანდელობაში ძალიან აქტუალური. და ზუსტად აი საბჭოთა კავშირი ახსენდა, საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ეკლესია დადგა უფრო განსხვავებული პრობლემების მიმართ, რაც იყო თუნდაც ამ ტოტალიტარული რეჟიმის დროს. თანამედროვე ცხოვრება უნდა უშოთ მოიტანა უფრო ესეთი ღირებულებები, რომელიც არსებითად ახოთ ფულის, ესე ვთქვათ, თაყვანისცემა და ჰედონიზმი, რაც თქვენ ახსენეთ, რაც არსებითად შეუთავსებელია ქრისტიანულ ცხოვრებასთან. და ეკლესია, როდესაც ამ პრობლემებს ეჯახება, ხო ეკლესიას უნდა ქონდეს ალბათ ჩვენი აზრით ჩვენ ვთვლით თავს, რომ ცდილობთ ვიყოთ მორწმუნენი, რაღაც იარაღი, ასე ვთქვათ, რაღაც საშუალება, რითაც ეს, ასე ვთქვათ, დაუპირისპირდება თვითონ ამ თანამედროვე ცხოვრების იდეოლოგიას. და ასევე ადამიანებს მოიზიდავს ეკლესიისკენ. თვითონ ადამიანებს მრავალი მიზეზია, არით ეს გამოც, ასე ვთქვათ, ჩაგერთებოდი თანამედროვე ცხოვრების იდეოლოგია შეიძლება სწორად ზუსტი არ იყოს. ზოგადად ეს სოფელი, ეს ცხოვრება ყოველთვის რაღაცა რა თქმა უნდა, ანუ რა თქმა უნდა, კი, ცნობიერა. იმ გაგებით, რომ ეს სოფელი ეკაჩება თავისკენ. ამ სოფელს თავის წესები აქვს, თავისი კანონები აქვს. რა თქმა უნდა. სხვა რამ არის გაბატონებული. შეიძლება ეს რაღაც ეპოქაში უფრო ძლიერდება. ეს ბრძოლა ერთმანეთანდეა. რა თქმა უნდა, და უნდა ვთქვათ, რომ ალბათ ჩვენ ოპოკაში უფრო გაძლიერებული ხდებით, მიდის ეს ყველაფერი და აი თუმცა ახლა ჩემი თაობის ადამიანებს ახალგაზრდებს მრავალი მიზეზია და უშოთ რაც აპკოლებს და უშოთ ეკლესიისკენ მსოლობაში და ხშირად მაქხოლმე კამათი და უშოთ ამათვის ძალიან ძნელია გაიგონ ასე ვთქვათ რა არის მართლმადიდებლობის არსი, ქრისტიანობის არსი, ქრისტიანული ცხოვრების არსი, რა ბედნიერება თვითონ ჩართული იყო ღვთისმსახურებაში, ლიტურგიულ ცხოვრებაში, სად ეკლესიურ ცხოვრება რასაც ქვია, ანუ რა სიხარულია ღმერთთან შეხება. და ამ კამათს როგორც თქვენ თქვით, რომ ღმერთის ასე ვთქვათ არსებობას ვერ მიმტკიცებდნენ, ანუ მეც რო ვეკამათები, ვერანაირად ვერ მიმტკიცებ ვერაფერს საერთოდ. ანუ აქედან დასკვნა გამომაქრო პრინციპში ამის რაც ვთქვათ ინტელექტუალური არგუმენტებით და რაციონალური მსჯელობით პრინციპში ამის დამტკიცება ძნელია ვინმესთვის, ადამიანისთვის შეუძლებელი არის, მაგრამ ძნელია. ძნელია. ხო, რაღაც იმპულსი რომ ისე შეიძლება. რა თქმა უნდა, რაღაც ბიჭი რომ ისე, თუმცა მე მაინც იმაზე ვარო, ადამიანი აუცილებლად თავის სულიერი ძიების გზით, ასე ვთქვათ, თავის შინაგანი ძიებით უნდა მივიდეს ღმერთამდე. ეს აუცილებლად თავისი ნების თავისუფლება, თვითონ უნდა ირჩიოს ღმერთამდე მისვლა და დავუშვათ, ჩვენ შეგვიძლია ხელი შეუწყოთ, ჩვენ შეგვიძლია, ჩვენ პირველში ალბათ ჩვენი თავიდან უნდა დავიწყოთ ესე გამოსწორება ჩვენი თავის, რათა დავანახოთ, ასე ვთქვათ, როგორები ვართ, ასე ვთქვათ, ქრისტიანები, მაგრამ თვითონ ადამიანზე აქვს, ადამიანს აქვს პასუხისგებლობა, რადგან თავისუფალი ნება აქვს, მივიდეს ღმერთამდე თავისი თავისუფალი არჩევანით. ალბათ როცა ეკლესიურობაზე ვლაპარაკობთ, ესე უნდა დავსვათ ხოლმე საკითხი, რომ ეს ეკლესიურობა ჭირდება თითოეულ ადამიანს, ყველა ადამიანს. ანუ ეს არის ამ ადამიანისთვის აუცილებელი და საჭირო. ხანდახან აი ადამიანს რო ელაპარაკები, ან შეიძლება არც ელაპარაკები, თვითონ გელაპარაკება და გეუბნება, რომ რა საჭიროა, მე რატო უნდა მოვიდე, რატო მეუბნებით, რომ მოვიდე. რაღაცა ისეთ პოზიციაში დგება, რომ აი ჩვენ დაჟინებით, ასე იგი ჩვენ თითქოს ვაძალებთ რაღაც, მაგრამ თითქოს ჩვენ გვჭირდება ეს. რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება იმდენად, რამდენადაც სასულიერო პირები ვართ და ჩვენი მოვალეობაა, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს გაუხსნათ გზა ეკლესიისკენ. ეს მოვალეობა აქვს ხოთაშორის საერო პირსაც, რომელიც ეკლესიური არის და ეკლესიური ცხოვრებით ცხოვრობს.
მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც თვითონ იმ ადამიანს ჭირდება პირველ რიგში. Guaxe sahi magaliti tüton sahari başit rom avazak işe iyi kanavu kalma bir vallat sasup edersh. Cie adam yani romelmez teli çorba avazak o bit kağıt ara. Cie ki adam yani bolu ama sun tuhamde mind hak. Şu sazle bolu bayim isar rom tu cie ki sıkti sagan armiye tam maskalı bat mizgan arik neşet kada bolu albat verayın verit kusi masrum me davim sahure uke. Ufaz verdi o çıkıp amatör rogor armiş ve me hassas bir pelosi avşat me uku akva da feri salak şevas rulle da şen rogor beda olmaz da avşat nun amdulat verayın etki ama siz her mayın seri im çeni rahat ay stelovi çeni rahat şovmiş tur rahat imis şedeki imdene dramdene da smere uparlı uflis mutkalı bir sari es mayın spero var. Çen albat ay mayın sen tavar eserim korunada da gani korunu şeni tavi. Ეს არის მაინც აი მესე იგი შენში უნდა მოხდეს ის უფალთან ის ისე მიახლოვება რომ მართლაც აი ნათელი იყოს ადამიანი სოფელში და სწორედ აი მისი დამნახავები ესე ვთქვათ სწორედ ამითი გაიკვლევდნენ გზას ამითი დაინახონ ესე ვთქვათ აი ღვთის ნათელი ესე ვთქვათ და მოუნდოთ იმ გზით ესე ვთქვათ სიარული რაც აი მაინც ის არის ესე იგი რაღაც აი ზედმეტი დაჩემება ესე ვთქვათ იმისა რომ დავუშვათ აი გინდა თუ არა დაეხმარო ვინმეს ესეც შეიძლება თავისებურად საფრთხილებს იყოს იმიტომ რომ პურნა და განიკურნე შენი თავი გეუბნებიან ესე იგი შენ თუ ხარ იმ მდგომარეობაში რომ ასე ისით ამამით სიტყვაზეთ ერეოდე სხვათა გადარჩენის საქმეში ვთქვათ მე შეიძლება აი ზოგჯერ იქნება ესეთი კადნიერება, ესე ვთქვათ, სხვისაგან ჩემდამი ესეთი კადნიერება, შენთვის შეიძლება უფრო შემაწუხებელი იყოს და იმის ნაცვლად, რომ როგორი კეთილი განზრახაც არ უნდა ქონდეს, დავუშვათ, ჩემზე მზრუნველ ადამიანს, პირიქით, უფრო შეუშალოს ხელი ჩემს დროულ მოსვლას, აი იმ სიხარულში მონაწილეობისა, რომელიც აი ღვთისაგან არის გამზადებული. Ay say, visat ses miyet çavuk, ay rahat sen erdek ve siz siyah şu vinsin kofe bu, ay set kat. Tabi se buri rahat sen edgar kovuli mori de bulu bağında konde samas. Rahat say, sıxastan mimarte başı. Tep, upir vela se desun ayıqos, sak utari tabi yunda ayıqos, sagani, ayam, suru kofile bisa, ayam, sulado bisa. Tep, ay say, çöyeni çöyeni ala ekle siz siyah şu kofi adamiyane biz sazruna vida, profesatik bari, ayın sak utari tabi yari sesele, da amiti şeyle ba, ესე იგი მართლაც არ უნდა მოხდეს ისე რომ აი ვინმე დავრკოლდეს ესე ვთქვათ ვირიც საფქველი ის მოიკიდო ზოგზეგი ჩემია და გადაიგდო ზღვაში თავი მე ერთი მცირე თავი დავრკოლო თუმცა რაღაცნაირად აი ესეთი კრიტიკული იმითი მოსვლითაც მე უბრალოდ ესე შემილია ესეც მდგომარეობაში ყოფ ადამიანს უცხრა რომ აი ცედა მაინც როდესაც ეკლესიაში მოდის ადამიანი ან მორწმუნეთა გარემოში ხდება მან წინ და წინ არ უნდა შეიქმნას ესეთი წარმოდგენები რომ ეხლა უკვე მივიდა ისეთ სულ ყოფილ ადგილზე სადაც არანაირი ნაკლი არანაირი ცოდვა არ არსებობს რა. ეს არ არის ესე იგი ეს მცარე იქნება თვითონ ესეთი დამოკიდებულება და ის ვერაზოს ვერ იპოვის იქ იმას რასაც ეძებს იმიტომ რომ თვითონ სადაც არის აი იოანე ოქროპირი ამბობს ერთგან რომ ხო შეეძლო უფალს რომ თავის სასულიერო პირები ანგელოსთაგან გამოერჩიაო სიტყვა იმიტომ რომ ანგელოზები უცოდველები იქნებოდნენ, არ იქნებოდათ მათ ცოდველები, მაგრამ ისინი ადამიანები არიან. უფალმა ადამიანები ინება, რომ დაედგინა თავიანთ თავის სახურება, რადგანაც მათთვის ყოველივე ადამიანური გასაგები იყო. ანუ უცხოა ეს შეიძლება ის ნაკლი, ის ცოდვა, ეს რაღაცა მისთვის და ამდენად უფრო მობიერების წესით უნდა ყოფილიყვნენ. ანგელოზის სულობით გაუგება შეიძლება ყოფილიყო, რომ რატოს ცოდვა ეს ადამიანი, მაგრამ ადამიანმა თავისი სუსტის ეს ძალიან კარგად იცის და ამდენად უფალს რაღაცა ესე ნებავს. მე იაი ჩვენი სამხრეთში მე მოჩილება აფხაზეთთან დავიწყე და იქ მინდა გავიხსენო ესეთი აი მათხოვრები იყვნენ ხოლმე ტაძართან და ისი ბაბუშკები იყვნენ ესე ვთქვათ ჩვენ შემთხვევაში და ესენი თან მოწუნეები იყვნენ ერთი გვახსოვს კნოპკა რომელიც ესე ტაძარში იდგა ხოლმე და ყველაფერს გვგზავნა ტაძარში როგორც კი შემოვიდო და ნუ ესე სულ თქვა აღარ შეიძლება ამბლა მაგრამ ეს ადამიანი აი მე ჩვენი ხედვით ახლა ვინც მაშინ იქ ვიყავით რა ეს ძალიან ისეთი აი ავსებდა იქ მე ვერ წარმომიდგენი ახლა სოხუმს როცა ვიხსენებ და იმ ტაძარს როცა ვიხსენებ კნოპკას კნოპკის გარეშე მე აი ვერ წარმომიდგენია ეს ძალიან მიყვარს აი ეს ყველაფერი იქ აი რაც იმ გარემოსთან
კონუკა სამ ქალბატონის მეშვეობითაც იყო დაკავშირებული. ამიტომ რაღაცაი გააჩნია ალბათ, როგორ უნდა დაინახოთ. რაღაცა ახლა იუმორიც ისეთი ის არის, რაღაცაი ყველაფერს ახლა სულ ყოველთვის რაღაც ისეთი კოპებს შეკრულმა და სერიოზულად უყურო ყველაფერს ახლა და ისე შეხედო ალბათ რაღაც ხალისითაც ამ ყველაფერს და ის მე მგონია რომ უფრო მეტი საშინელება იქნებოდა რომ აი აბსოლუტურად სულ ყოფილი რო იყო და არავის არაფერი არ შეიძლებაოდეს გარშემო ჩემთვის ჩემთვის პირადად უფრო შემაწუხებელი იქნებოდა ვინემ დავუშვათ ვიღაცას რაღაცა ეშლება სიტყვაზე რა ეს აი რაღაცეთ ადამიანური მომენტი არის და ეს არის რომ ნუ რაღაც ჩემი საზრით მაინც მოძღვებს და მოძმონა ქრისტიანეს რაღაცა ძალიან რა თქმა უნდა ბევრი მართებს და პირველ რიგში ეს მორიდებულობა რომ აი ეს რო არ დაიჩემონ რაღაცა რო გინდა თორე ახლა მასწავლებლებად არიან უკვე შეუძლია რომ ყველას ყველაფერი ასწავლოს აი სიფთხილესთან დაკავშირებით ასეთ ამბავს გავიხსენებდით რომ ერთი ადამიანი შესული იყო ტაძარში ეს ძველი ამბავი ეკლესიის ისტორიიდან და რაღაცა ზუგზე ხელდა წყობილი იყო და ისე აცვალიერებდა ხატებს ანუ ეს ახალი მოსმისული იყო ტაძარში არ იცოდა წერწესები და რაღაცამ უთხრა რაღაცა შენიშნა მისცა შეიძლება ეს შენიშნა არისო სად კოლექტური სიყვარულით გამწვარი ან თავდაბლობით გამშალული და ეს შენიშნა მისცა და ღამე ეს ადამიანი ვინ შენიშნა მის ხედავს თავის სიზმრისეულ ზმარებაში ყოველთვინდა ღვთისმშობელი ეუბნება რომ 15 წელიწადია მომყავს ეს ადამიანი ტაძარში და შენი ერთი შენიშნითო გამიგდეო ტაძრიდან ანუ ასე იგი აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ერთ-ერთი ჩემი აზრით რაც აპკოლებს ხოლმე ადამიანებს რომლებიც მოდიან ტაძარში ეს არის ის რომ იქ ვინც ხვდებათ ისინი უნდა იყვნენ ძალიან ფრთხილად აი იმათან დამოკიდებულებაში ახლა ჩემის დაკვირვებით ტაძარში მომსვლელთა ძირითადი ნაწილი თქვა 20 კაცი თუ მოდის ტაძარში იქიდან ერთ საათში ერთ შეიძლება ქონდეს შეხება უშუალოდ მღვდელთან დანარჩენებს ძირითად შეხება აქვს მესანთლესთან ყველაზე დიდი რაოდენობა ადამიანებს მაინც მესანთლეს ხვდება სტიქაროსთან შეიძლება დამლაგებელს კიდე ვიღაც იქ ვინც მუშაობს ეკონომოსთან და ამიტომ ეკლესიაში ვინც მსახურობს ის ხალხი ჩემი საზრით უნდა შეიჩეს ძალიან დიდი სიფცხით ესე იგი მესანთლე არანაკლებ ესეთი უნდა იყოს მორწმუნე რბილი დამწფობი და კულტურული ვიდრე შეიძლება თვითონ სასასულიერო პირიც იმიტომ რომ მისმა ერთმა ნათქვამმა ერთმა სიტყვამ შეიძლება ადამიანი არ მოიყვანოს ან გაიყვანოს ეკლესიიდან და აქ მე გავიხსენებდი მღვდელმონაზონ სერაფიმე როუს რომელმაც ესეთი მეთოდი გამოიყენა ქადაგებისა მათ დაარცეს თავის მეგობართან ერთად საეკლესიო მაღაზია კალიფორნიაში და იქ სხვები კი არ დააყენეს დახთან ანუ თვითონ დაადგნენ ანუ ადამიანი რომ მოდიოდა ეს ახლა ძალიან განათლებული კაცი იყო და ეს დამთავრებული ჰქონდა ხელოვნების მაგისტრი გახდა და ძალიან კარგად იცოდა ფილოსოფიას, არწმუნოებას, სხვადასხვა ქვეყნების ლიტერატურა და ასე შემდეგ. თვითონ უხსნიდნენ. აი თქვათ ისინი ვიკითხავდნენ, აი ეს რა არის, ან რა წიგნია, რას ეხება. შემდეგ ეს ამით სარგებლობდა და თვითონ უხსნიდა ფაქტიურად ეს იყო ქადაგება. ეს შეიძლება ყველამ ვერ შეძლოს და ახლა ვერც შეძლებს, მაგრამ ის მაინც არის შესაძლებელი რომ ეს მესანთლე არ იყოს უხეში და ესეთი რომ ადამიანი ეკლესიაში კარიბჭესთან მოსული ადამიანი უკან გააგდოს. აი მეოფე რასაც ბრძანებს, ისიც გასათვალისწინებელი არ შეიძლება ერთ შემთხვევაზე ააგო თელი შემი მომავალი. კი, გასაკვირველია. ხო. ერთი დაბრკოლება თქონი ალბათ ჩვენ მეოფე როცა ერისკაცები ვიყავით და შეიძლება მრავალიც ეკლესიის სიახში, მაგრამ ეს არ იძლება იმის საშუალებას, იმის საფუძველს, რომ ჩვენ ამას ავყვეთ და ეკლესიურ ცხოვრებას არ შეუდგეთ. ანუ აი სხვაზე შორის ვათვალიერებდით ფორუმს, სანამ ამ სწავლობ, სანამ ამ გადაცემას მომზადებდით და იქ რაღაც სწორედ ამ საკითხებზე იყო კითხვა-პასუხი და ერთ-ერთი ფორუმის მონაწილე წერდა, რომ აი მე შევედი ტაძარში, თქვენ რასაც ბრძანებთ, დაახლოებით იგივე. შევედი ტაძარშიო და ერთმა ახალგაზრდა მღვდელმა უხეშად მომცაო შენიშნა ჩაცმულობაზეო. იმის შემდეგ დიდხანს აღარ მივედი ეკლესიაში. შემდეგ უკვე სხვა სასულიერო პირი გავიცანიო და ის ძალიან თბილი და ტკბილი იყო და ისე სულ ცდილობდა რომ შენიშნა არ მიეცაო, მაგრამ მერე როცა დაიახლოვებდა ადამიანებსო, მერე უკვე ნელ-ნელა უხსნიდაო, როგორ უნდა ჩაიცვას, როგორ უნდა მოიქცეს ეკლესიაში და ასე ნელ-ნელა მოვიქეციო. მაგრამ შემდეგ ერთ-ერთი პასუხო სხვა შორის ეს იშვიათი გამონაკლისი იყო ეს ფორუმი, სადაც ესეთი გულწრფელი და
რაღაცნაირად ნორმალური დიალოგები, როგორც წესი, რაღაცნაირად ცოტა ესეთი დიალოგები აგრესიული არის ხოლმე. Და ახლა ეს წაგეკითხავთ ამ ციტატას თუნებას მომცემთ, რას პასუხობს ესეთქი. Შარვალს და სხვა ჩათმის მოთხოვნას რაც შეეხება, ტაძრის მოძღვარი ითხოვს ამას, რატომ? Ეს არ არის პირველი კითხვა, რომელიც ტაძარში ახალ მისულს უნდა აღელვებდეს. Და სხვათა შორის მოძღვარი არაზუსტ არაძლევს მელს უფლებას გააკრიტიკონ ტაძარში მყოფი ადამიანი მხოლოდ ჩაცმულობის გამო. Ну, амбопс им мозгребзе, რომლებიც მასაც ცილობენო თავიანთ რელს არ მისცენ საშუალება, რომ შენიშნები მისცენ სხვას. რატომ აჯახდებიან ბანკის თანამშრომლები კითხულობს მე ეს? რაღა დროს თეთრი პერანგი და პიჯაკებია. როგორ წარმოგიდგინეთ ოფიციალურ ბიზნეს ლანჩში ჭიბგად მოგდებული ან დახეულ ჯინსით მისვლა? ან სტადიონზე ბჭყიალა კაბით? გამონაკლისებიც არიან მე ფრჩილებში წეს. რესტორნებს თუ აქვს თავის ფეის კონტროლი და არავის უკვირს. ეს ტაძარში შავრი ჩაუსმობა რა პრობლემა გახდა? იქ 100-ია მიღებული სხვაგან ისე, თუმცა მიზეზები სხვადასხვა, რა თქმა უნდა. და იმ მოხუცი ქალების გამო წარდაში 100 არ ურიც. საზოგადოებრივ ტრანსპორტში არ გინახავთ გავსი მოხუცები. წუნკლურ შენიშნებს რომ იძლევიან, ამის გამო ჩამოხვა ტრანსპორტიდან, ან თუ ჩამოხვა სხვაში არასოდეს ჩაჯდებით, ან თქვათ კინოში მიდიხართ რაღაც ფილმზე და ვიღაც მსგავსმა მოხუცმა რაღაცა გითხრა. ცუდი. რას უყურებთო? რომ გითხრათ. აღარ შეხვალთ იმ ფილმზე, კონკრეტული ჩივილებით მიდიხართ კარდიოლოგთან და მოსაცილში გეუბნებიან, ამ კარდიოლოგმა არაფერი არ იცის, წადი სალხინო დალიე და მორჩებიო, დაუჯერებთ. აბარა, კარდიოლოგის აზრი რაში გაინტერესებს? მისმა პაციენტმა უკეთ არ იცის, რატომ უსმეთ მაიდამანით ესეც ხალხს, რომ კიდევ ერთი თვითგამართლება უპოვოთ საკუთარ თავს? ციტატა დასრულდა, ესეთი შეპასუხება იყო. ანუ ასეთ რაღაცებს სხვა სფეროშიც ხვდებით ჩვენ ადამიანები, მასაც და აი ყოფილა შემთხვევა, რომ აი ექიმს არ გაუმართლებია, მაგრამ როცა ადამიანს რაღაცა ატუხებს, ის არასოდეს არ ჩერდება. თუ ერთმა ექიმმა და ერთმა წამალმა არ გაუმართლა, ის ეძებს სხვას, ის მას ატუხებს. ალტერნატივა მაინც ეკლესიურ ცხოვრებას არ აქვს. აი მეუფე ბძანა ავაზაკის თაობაზე, რომელიც ჯვარზე მოექცა, მაგრამ მეორე ავაზაკი იყო, რომელიც არ მოექცა და დაიღუპა. ანუ ხო, მე მგონია რაღაც ესე რაღაც ესეთი აგედი შექმნა, ესე თქვა, რომ რაღაც ახლა მინდა თუ არა დღეს ხა ჩვენ თვითონაც მე თვითონ რაღაცა გარკვეული დრო დამჭირდა იმისთვის, რომ მოსულიყავი მე აღხსენეთ ზეგან, რომ ესე იგი ჩვენ გქონდა სერიოზული კამათი ერთის არსებობაზე, საერთოდ არის თუ არა ერთი და ამას თავის ზურზე ვერანაირ მიმტკიცებდა მე. ანუ რაღაცა დრო მე მჭირდებოდა, ერთი მხრივ ესე იგი მჭირდებოდა მე თვითონ დრო და მეორე მხრივ ვისაც მე შევხვდი, სწორედ იქნებ უფრო ადრე მოვსულიყავი კიდეც. აი ესე მე ვისაც შევხვდი, ესე ვთქვათ, აი რაც მე უნდა დამინახა და რაც შეიძლება ისე ვერ დავინახე მატჩი, აი შეიძლება გარკვეული დროით გადაწია კიდე ჩემი რაღაც მოხუცი აი ამ შეხვედრის ისა. მე მაგრამ უბრალოდ აი რაღაცა ტრაგედიის გაკეთება აქედან არ არის ჩვენ უბრალოდ ძალიან მეტი მეტი სიმცხეა არის საჭირო საკუთარ თავთან მიმართებაში, მე ვფიქრობ. კორნა და განეკურნა შენი თავი. რაღაც ეს მაინცებს ეს ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის მაინც აი ჩვენს ქრისტიანულ ცხოვრებაში. მერე ხა რატომაც უნდა მოვიდეს ადამიანი ახლა ეკლესიაში, იმიტომ რომ მას ხო ახლა საწმუნოების სფეროა, ახლა ვისაც არ წამს და უშოთ არ ვერ მივიდა იქამდე, ხა ქრისტეს ხორცსა სისხლს რომ ეზიაროს, მას ალბათ არაზუსტ არ მოუნდება ეხა თუ წმინდამდე არ მივიდა, მაგრამ თუ საწმუნოებაში შემოვიდა უკვე და ამბობს რომ აი ღმერთი არის, რომ ეს წმინდა წერილი, ეს ჭეშმარიტება ნამდვილად, მაშინ ის ეკლესიის გარშე ამ ზიარებას უბრალოდ ვერ მიიღებს ადამიანი, ესე თქვა. და კიდევ ამბობ, რომ ჩემი შეიძლება, უბრალოდ მე შემიძლია ამ ჩვენს გარემოში ჩემი წვლილი შევიტანო იმით, თუ ოდნავ მაინც უკეთესი გახდი, ამდენად უფრო უკეთეს შეიძლება გახდეს ეს საზოგადოებაც, ისე ვთქვათ, რომელშიც ვიმყოფები და დამოკიდებულება ეს უნდა იყოს ყოველი ადამიანისა. ესე როცა მოდის ის კი არა, რატომ მე ის არ დამხდა? ურთიერთგაზრდა. არ დამხდა ის, რასაც მე ველოდებოდი, ესაა სარწმუნოება, ესაა ეს რაღაც ჭეშმარიტება და ესაა მოწმუნეობა. აი შენიყავი ის შენიყავი ჩემთვის ის მაგალითი, რომელიც უნდა იყოს. ასევე სასულიერო პირი. მე ყველას მოგვეწყობა. ასევე ურთიერთ არის. დიახ, ურთიერთ არის, დიახ. და კიდევ რა იცით? აი რაზე საუბრობენ დღესაც არ აი რაც აფრიკოლებთან არ მოსონ. წესრიგი ეკლესიაში.
ay tukat ays forma rüdesat ays ay halki rüdesat tavşıqlili ar, esul var ya şiç oxebulebi. Rumes ariz muğuz esri gebeli es, asif tukat ay mboza halk paravulba gansak utrebi. Rum ariz elba tavşıqlili barum ay normal urat. Ar ariz çamuk alibibuli da mrevli, ar ariz argat ağızdili şöyle basif tukat ay da rağız nayrat. Ariz ambaz esa ubar esul mudam. Rum ertmanetis isay çemi adgili ya da am ertmanetis xelis esay gif tukat ase gatab gamut ayba. Diyarız aseti da. İşit gazetesi. Diye bir lise daha gökmar olsam işiyor. Ay rahatsızat eset onda mut eserik des rahat sınayra. Şöyle bayız orada iş rodaik arka iş tradisiya rokola peri romekla lagde bayız rokola peri. Albat mi val takam. Diye ha çöyn es bolu otit elzat diye işit epokaşı. Çoluk çoluk eset rokola peri etat xte. Diye. Tamam dedi ne tay. Ve o pedam etan kırba. Ed başa tunda muhtarı ko. Monastrebis ahdgeyne. Monastrebis aşene bat. Adrebis Kaksnat, adrebis aşeneb, ahali sasulero pirebis kurtheva. Mati çodnis gamagleba, mrevlis gansdala, literaturis gamuz. Anu, çam stavlop, çam vastavlop, çam çoğun, ay, işte çoğun stavlop, ho. İt, şuha tempiya. Da, mogaksenebat. Ase male? Amdeni mrevli, rodisac modis eklesiyaşi, bunebrevi aşen begar dayelodebi imasrom, nagasnerat, Titkhan Zardor omeli me samodelo kandidati. Ragats ak strafi mokmedeba saciro. Amdeni mrevli rotsa itkhos eklesiis gakhna shen gchirdeba strafat ashenebma am tazze. Sheileba es tazarits ragats isi arshendeba anis khatserats iseti donis arari an kidev ragatsa sva ararits, magram es aris gardauvali. Interesu panelebi am xrev sheguliya moiqvanot men Konstantin Didis epokastan. Esi Konstantin Didis epokashi moqxsenebro ro damtavda kristianta deuna es represiebi romis romis saxamtsepo kristianebis mimat akhortsielebda da eklesiam gadmoinasas rom shidobian periodshi eklesias mietsa garkovuli privilegiebi eklesia sheileba ase itqva sheerzqa saxamtsepos imperias. Am Romis imperiyası, Romilic manamda devni da kristiyanımızda. Eklesi yanım periyoşu tadga absolutno ganskoyabuli problematik istinlaşı. Datskoy kristiyanımızda çoğurubiz xarışkız datsema. İmit oru uamravi xalqi muatqba eklesi yazdı. Uamravi ara gulçpeli, tanımdabubi biz kamo iğrebni kristiyanımız dasa şimdi kutusunan bilgiya. Sodasosa eklesi yom istorikosa biz gadmutsevim tepsevi kesan riyedi. Gadmutsevim sarı şesekhebi dasa şimdi. Da ay ez zustat asetkot eklesim. Şu dobiyani periyodi da uşu eklesi istorbaşı umiz tgeba akmiz çemiyazı tsuha problemi da adres ratsıq Tabi eklesis historiistuys, çemi azet arari ara uytarsı eklesar zarmu oldu. Gelsin mi doğru? İlk osabçota totalitarizmi, romel sastek represiyev sahortsiye de bildim. Makmede belli eklesis cinamdik, samdolu olup cinamdik. Titkimiz tliyana daingara, çamu işe alay sistem romel tavuk çavgun ebis. Manamdik ide Rusetis imperiyam tavisi gageten, kartuoli, saykalesiyo sistema tliyana çamu işe alada. Tavisi var kopiti dağıda aso. Da umzar mazari var kopiti dağıda aso. Nemet arsuluya zaliyap zeyme. Mez ganskoye boli o rusuli da kartuli saygalesiyo tukobis. Ad ganskoye, tavisi ganskoye bebi konda da. Şemdek hamaz daima da sabşota totalitarizmiz umzimesi periodi da. Bu ne brevi es? Gayme siyahle sarca ama olad gez. Ekalesiz satukat şeyne ba. Xde bakhel akhla. Prinsip şam sestemiş çam uqalı beba xde bakhel akhla. Da memayins pikro prom ayes uela peri da uçuta ayes. Bunda ces ara disipline ve bulubam revuşi da. Ve çoğunla gambo vas tortat konuda, çoğun tabi de ona davet tortat ve upem zana. Magra mainz adamiyas rondo da sayme kamatev şirşir adamı uqavs xolme es magalite dasavle çi davuşa sadac. Vistuzat davuşat martmayı da bulubu aradi tradiciyonu ile gafin savluri eklesi aradi tradiciyonu mikot mu bulubu ara utam eklesi is admi. Adamiyan eps rondo sac unda tığmertan urtiyat oba da unda tkristiyan unu çoğurma esen ye ase u da atase u bit kilometres asukat gadala xaven. Gadala xaven da midiyan mainz eklesi yaşi miyuhe davat ola presen ito mat haq zalyan didi suruli da yan zelyeri suruli konde turtiyat oba gmertan igevi aprikashi. Sadece sabahın otu mahkemede batarız kodrette izrdeyba. Tunda zimmat, ham zimmat ara akt şeyle bir uğraş saçmalı bir adam sorgut çöyendir. Sakt adresin mahkemede bu kadar anası müxe davranmış aşer kime. Nemin doğru matak tutsuyor. Tavus haline ba arçevani da arçevani şey sabah mısat ikteviyen. O samtu xalot ayeset sari. Anu çöyen olan ayla tesis kurunda vetsa do teklesiye. Meklesiye sakule ma uçasuluyor bir ma ise sayro bir ma. Alamın davap kolus ma. Meores kriv. Adamiyanı çarında ezebos, mizez çarında ezebos, emin doğru. Ben mina kavsrom, es mizeze bir gamostora bulad. Adamiyanı mayın çarmış. Ay bagalitet, maksus, eset mizez sasa xilab. Ay mina kavs adamiyanı bir omelisam. Ay es adamiyanı ruak utkum kutulat. Ay imas tam mi var, imas vetri aksare bas. Eset is met çemtisom gamigoni.
მერე ეს უკურთხებიათ წლების გასულა, მაგრამ ეს ადამიანები მაინც არ მოსულან ეს, ანუ ის თავს იტყვებს, ანუ თავსაც არ უთხდება იმას. ანუ მიზეზები არასდროს არ დაელევა ასეთ ადამიანს, იმიტომ რომ მარტივია, მე მგონი აქ უკვე ჩვენ ფუნდამენტურ საკითხებს ხებით, ამ ადამიანს არ უნდა ღმერთთან ურთიერთობა და მორჩა. Და მიზეზებს, ანუ უჭირს. შეიძლება უჭირს. რა თქმა უნდა ამეტა. შეიძლება რომ მოვიდეს დრო, როდესაც იმიტომ, კი, რა თქმა უნდა, რა მიზეზებს არის ასევე ნახვამ, რომ ვიწრო არის გზა, რომელსაც მიყავს სასოფელოში და ცოტანი დადიან ამ გზაზე. Parti არის გზა, რომელსაც არ მიყავს სასოფელოში და ამ გზაზე ძალიან ბევრი დადიან. რაღაცნაირადაი. მაინც მე ვფიქრობ, რომ ესე თვითონ რა გამოჩნდა ამ პარტია გზაზე მოსიარულე, ესე შენ შენცხემწიფებაში ეს არის და რა თქმა უნდა შენ თუ ახერხებ მოიპოვე თუ შინაგანი მშვიდობაო და რაღაც ძალიან ბევრი ადამიანი გადარჩებაო თქვენს გარშემო. ალექსი ბერიშუშანიას პიროვნება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მისი აი საუბარი, მისი აი სწავლებანი და ცნობილია რომ 10 წელი ის ასეთ შავი ჭირი იყო მაშინ გავრცელებული და ის 10 წლის მანძილზე ეს ადამიანი ემსახურებოდა ასეთი უკურნებელი სენით შეპყრობილ ადამიანებს. დაუმარხავად დარჩენილ ადამიანებს ეს ასაფლავებდნენ. Da mere şevediyo monasterşio da 40 წელიო გადავყევიო სიბძნის ძიების სიბძნის ძიებასო და ეხლაო ისეთი უმეცრებითი დასკვნაო დამკვირდაო ჩემში როგორ თითქოს 5 წლის ის ბავშვისებურად არაფერი არ ვიციო. რადგანაც რომ მამხელსო მეო მაცხოვარებითი კვერთხი ყედრისაო რომ კურნალო განიკურნო შენი თავი. როგორც თქვენ საუბარს გავაგრძელებდი და ამით შევაჯამებდი ჩვენ გადაცემას, როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე თუ როგორ უნდა მოვიდეს ადამიანი ეკლესიაში რომ რაღაც არ დაფკოლდეს, პირველ რიგში ეკლესიაში ადამიანი მოყავს მათ. თუ ეკლესიაში მადლი გამრავლდება, თუ სასულიერო პირი მრევლი გამრავლებს ამ მათს, თუ გავხდებით ჩვენ ისეთები როგორიც რომლებიც აი მათს ასხივებენ, ეს მადლი გზას გაიკვალავს და გააკვალავს იმ ყველა ბილიკს რომელიც რომელსაც ეკლესიაში მოყავს ადამიანები და ეს ბილიკები სხვადასხვა არის, სხვადასხვა საშუალებით, სხვადასხვა გზებით მოყავს ხოლმე ადამიანი ეკლესიისკენ. აი ეს არის რაც იზიდავს როგორც მაგნიტი ადამიანს ეკლესიისკენ და აი მთავარი ეს არის ალბათ, თუ ჩვენ ამას მოახერხებთ, მე უკვე ვერაფერი ვეღარ დაუდგებათ იმ ადამიანებს წინ. აი წმინდა იოანე ოქროპირი ამბობს და მეოთხე საუკუნეში და ეხლაც ესევე აქტუალურია ეს თქმა. ჩვენ რომ ნამდვილი ქრისტიანები ვიყოთ, ჩვენ სირგულ არც ერთი წარმართი არ ექნებოდა. ალბათ ჩვენ დღეს შეგვიძლია თქვა, რომ ჩვენ რომ ნამდვილი ქრისტიანები ვიყოთ, როგორც სასულიერო პირები, ისე მრევლის წევრი, საერო პირები, არა, ჩვენ სირგულ არც ერთი არც მოუნათლავი ადამიანი არ ექნებოდა და არც არაეკლესიური ადამიანი არ ექნებოდა. ანუ თავარი ძალისხმობა მაინც ალბათ ჩვენ უნდა მიმართოთ სწორედ ამისკენ. აი ჩვენი თავისკენ, აი მე უფრო რამდენჯერმე შეეხო ამ საკითხს, რომ კურნალო განიკურნე შენი თავი, შენ თავი, შენ თვითონ, თვითონ, რა თქმა უნდა, მაგრამ ამავე დროს ის ადამიანებიც უნდა თავის თავზე მუშაობდნენ, ფიქრობდნენ, დაფიქრდნენ, რომ რატო არ არიან ეკლესიაში, რატო და იქნებ თავის თავში აღმოაჩინონ ის, რომ ის რის გამოც ისინი არ არიან ეკლესიაში, შეიძლება მიზეზი კი არ არის. ეს არის მოჩვენებითი, წარმოსახვით, ილუზორული მიზეზი და გადადგან ეს ვაშკაცურად ეს ნაბიჯი ეკლესიაში მოვიდნენ და ერთად ერთმანეთს შევეციოთ, სულიერ თვალსაჩინო ერთმანეთს გავაძლიეროთ და ესე ვიცხოვროთ ეკლესიურად. სტატიკური მდგომარეობა არ არსებობს რაღაცნაირად. თუ რაღაცა მოიპოვე სიკეთე სიტყვაზე, თუნდაც აი სიკეთეც რომ მოიპოვო, იქაც რაღაცნაირად უნდა გაფრთხილდე, როგორც მოიპოვე, შეიძლება ესე დაგეკარგოს ისა. Da tu es napomnia ra akademiyan jer kide tsinaris qolapri sheileba ro ipo es ragatsneri tsikhtis madli da shetsavnit ragats da shetsavit didi metsadot metsadot didi maloba minda gitkhrat maloba minda utkhat chvens telemaqurebles romlebits gvismenden da მე ვფიქრობ, დალოცო ჩვენი წარმომაყურებელი და განსაკუთრებით ისინი, რომლებსაც წინა აქვთ ეკლესიაში მოსვლის სიხარული და ბედნიერება, რაც შეიძლება მალე და მოვიდნენ ისინი ტაძარში. ამინ, ამინ. რა ვიცი, მართლაც აი ადამიანის გარეშე ეკლესია ძალიან ის არის რაღაცნაირად, აი თითქოს ვანცა ეკლესია თვითონ სიტყვის მნიშვნელობაც ესაა, ანუ ეს კრება ადამიანებისა და ადამიანის გარეშე ეკლესია საფერე არ არის, შეიძლება ესე თქვას რა. აა ეს ღვთის საძარია, ღვთის სახლია, მაგრამ
მე რაღაც ესეთი განცდა მქონდა, როდესაც ეს რაღაც 2008 წლის ამბები როცა იყო, მოკლედ ორი გარიყო ესე ვთქვა. აა, ну, ის არის. აქვია აა ну, არისო ახლა გასაგები მიზეზების გამო ბრევლი ტაძარში. Და მაშინ როცა არიყვნენ იმდენად შეიძლება ამაზე არ მიფიქრია, მაგრამ მე როდესაც მობრუნდნენ უკვე და რაღაც დავინახე ამ სიცარიელის მერე რომ ისე ტაძარში ეს ხალხი დაბრუნდა, არა, რაღაცა ისეთი განცდა მქონდა, რომ აი თურმე მერეთქი როგორ აკლდით მეთქი ამ აკაურობას რა, რაღაც ისეთი განცდა მქონდა რაღაცნაირად. აი ნამდვილად ესე არის, ყოველი ადამიანი რაღაცა ამ ღვთის სახლში რაღაცა იმათა აკლია იქაურობას, ისე ვთქვათ, ის ჩვენის ხედვით მე ესე დავინახე, რომ ძალიან ეს იყო ძალიან დიდი სიხარული იყო, დიდი სიკეთე იყო, რომ ეს ადამიანები იმ ტაძარს ესე ავსებდნენ და იქ იყვნენ როგორც რა. დიდი მადლობა. კაი ხარ. მომავალ შეხვედრამდე, თუ ფასო თელემაყურებლებო.